გამარჯობა მეგობრებო, დღეს ტრადიციულად ვაგრძელებ საუბარს ჩვენი ქვეყნის წარსულზე და ამჯერად მინდა გესაუბროთ ისეთ საკითხზე, რომელიც ჩვენი საზოგადოებისთვის ძალიან კარგად არის ნაცნობი და მეტიც ერთ-ერთი ყველაზე მთავარი განჯის საკითხია დღემდე ჩვენში. საუბარია ერეკლე მეორეზე, კერძოდ მისი როგორც პოლიტიკური მოღვაწის შეფასებაზე და მის კონკრეტულად მისი საგარეო პოლიტიკის შეფასებაზე. ჩვენში ამ საკითხთან დაკავშირებით, ისევე როგორც ბევრ სხვა საკითხთან დაკავშირებით, არსებობს გარკვეული სტერეოტიპები და დღეს მინდა სწორედ ამ სტერეოტიპების დაძლევას მიუძღვნა დღევანდელი გადაცემა. კერძოდ რა? კერძოდ საუბარია იმაზე, როდესაც ახსენებენ ერეკლე მეორეს, განსაკუთრებით თუ ახსენებენ ერეკლე მეორეს უარყოფით კონტექსტში, საუბარია იმაზე, რომ ერეკლე იყო სწორხაზოვანი მიამიტი და მეტიც ბრიყვი პოლიტიკოსი. რაც სინამდვილეს არ შეესაბამება და ჩვენ ამის დადასტურება მარტივად შეგვიძლია ისტორიული ფაქტებით. ამასთანავე არსებობს მეორე მოსაზრება, ასევე სტერეოტიპული, რომლის მიხედვითაც ერეკლე მეორე არის გაღმერთებული, ყველა მისი ნაბიჯი არის, ასე ვთქვათ, გაღმერთებული და ეს სტერეოტიპი ძირითადად დამკვიდრებულია იმ ადამიანებში, რომლებიც დღემდე საბჭოთა კავშირს და კერძოდ რუსეთს მისტირიან. კერძოდ ისინი ამბობენ, რომ ერეკლე მეორე იყო უდიდესი პოლიტიკოსი საქართველოს ისტორიაში, რომელმაც სწორად განსაზღვრა თავიდანვე, რომ საქართველოს ერთადერთი პატრონი, მეგობარი, უფროსი ძმა, ყველაფერი კარგი იყო რუსეთი. მეგობრებო, საქმე ასე არ დგას. ერეკლე მეორე არ იყო იმდენად მიამიტი პოლიტიკოსი, როგორც ეს ჩვენ გონია და არც იმდენად რუსეთის გამღმერთებელი პოლიტიკოსი, როგორც მეორე მხარეს გონია. და ამის მარტივი მაგალითების მოყვანა შეიძლება ჩვენი კერძოდ ამ მეფის პოლიტიკური ბიოგრაფიიდან. ესე იგი, მთავარი საკითხი, რომელზეც შეიძლება ასე ვთქვათ მოდავება ერეკლე მეორესთან, ჩემი აზრით მდგომარეობს იმაში, ნამდვილად იდგა თუ არა 1793 წელს გეორგიევსკის ტრაქტატის გაფორმების აუცილებლობა. ეს არის მთავარი კითხვა ამ მეფის პოლიტიკურ ბიოგრაფიაში. იმიტომ რომ ახლა გეტყვით რატომაც. ერეკლე მეორე, მიუხედავად იმისა, რომ ქართლ-კახეთის სამეფოს ჰქონდა ძალიან დიდი პრობლემა, მისი ორი ძირითადი პრობლემა არსებობდა ამ სამეფოს ცხოვრებაში მე-18 საუკუნეში. ერთი ეს იყო სამცხე-საათაბაგოს შემოერთების, ესე იგი, თავარი საკითხი და თავარი პრობლემა. თქვენ მოგეხსენებათ ისტორიიდან, რომ სამცხე-საათაბაგო უკვე მე-18 საუკუნისთვის კარგახნის დაკარგული იყო, ის მიერთებული, ინკორპორირებული იყო ოსმალეთის იმპერიაში და ერეკლეს როგორც მეფის და როგორც პოლიტიკური ლიდერის ერთ-ერთი მთავარი ცხოვრების მიზანი იყო სწორედ სამცხე-საათაბაგოს შემოერთება. ის დაახლოებით ისეთივე მტკივნეულად აღიქვამდა სამცხე-საათაბაგოს, როგორც დღეს ჩვენ აღვიქვამთ აფხაზეთის დაკარგვას და სამაჩაბლოს დაკარგვას. აი ასეთი ვითარება იყო და პირველ რიგში ერეკლეს სამცხე-საათაბაგოზე კონტროლის აღდგენა ჭირდებოდა, სურდა ჯერ ერთი და ასევე ჭირდებოდა იმისთვის, რომ უზრუნველყოფა მოეხდინა სამხრეთიდან ოსმალური, ასე ვთქვათ, ოსმალური საფრთხის თავიდან აცილების მიზნით. რაც შეეხება მეორე პრობლემას, ეს უკვე ჩრდილო-აღმოსავლეთით ჰქონდა მეორე პრობლემა ლეკების სახით. თქვენ მოგეხსენებათ,
კარკახეთის შემადგენლობაში კანონიერად სამართლიანადაც და იურიდიულადაც სწორად გამართულა ჩემოდიოდა ჭარბელაქანი, როგორც ისტორიული საქართველოს ერთ-ერთი ნაწილი და სწორედ აქ ხდებოდა გამუდმებული თავდასხმები ლეკების მხრიდან. და ასეთ ვითარებ მიუხედავად ასეთი ვითარებისა ერეკლე მოახერხა რომ ქართლ-კახეთის სამეფო გაეხადა კავკასიის ლიდერ წამყვან სახელმწიფო. მან დაიმორჩილა კავკასიის მუსლიმური სახანოები და სხვა სახელმწიფოები, დაიმორჩილა და ასევე ხარკს ახდევინებდა მაგალითად განჯისა და ერევნის სახანოებს, დანარჩენებთან ჰქონდა მეგობრული სამოკავშირე ურთიერთობა და ძალიან კარგად, ანუ შეიძლება ითქვას, რომ შეხმატყმილებულად თანაარსებობდა დანარჩენ ამ მუსლიმურ კავკასიურ ქვეყნებთან. და სწორედ ამიტომ დავსვი მე ეს საკითხი თავიდანვე, ეს კითხვა რამდენად იყო აუცილებელი 1793 წელს აი იმ ვითარებაში, როდესაც ერეკლეს ყავს ასეთი სამოკავშირეო ურთიერთობა აქვს და ასეთი, ასე ვთქვათ, პარტნიორული ურთიერთობა აქვს კავკასიაში. როდესაც ის ითვლება და მას აღიარებენ როგორც წამყვან და ლიდერ სახელმწიფოს და სახელმწიფოს მეთაურად. ასეთ შემთხვევაში რამდენად აუცილებელი იყო რუსებთან ასეთი საეჭვო გარიგებაში შესვლა. საეჭვოში რას გულისხმობ? საეჭვო გარიგებაში გულისხმობ იმას, რომ ეს ეგრეთ წოდებული ტრაქტატი, ანუ ჩვეულებრივი ფარველობის ხელშეკრულება, მოიცავდა ძალიან ცუდ მუხლს. კერძოდ, საქართველოს, ანუ უფრო სწორად ქართლ-კახეთის სამეფოს და მის მეფეს კონკრეტულად შიდა პოლიტიკის დამოუკიდებლად წარმოების უფლება რჩებოდა. მაგრამ მას ეზღუდებოდა დამოუკიდებელი საგარეო პოლიტიკის წარმოება. მეტიც, ის ვალდებული იყო, ქართლ-კახეთის მეფე ვალდებული იყო, რომ მხოლოდ და მხოლოდ რუსეთთან ქონოდა საგარეო პოლიტიკა. ანუ საგარეო პოლიტიკა ეწარმოებინა მხოლოდ და მხოლოდ რუსეთთან და მხოლოდ და მხოლოდ რუსეთის ნებართვით დანარჩენ სახელმწიფოებთან. ეს რა არის? თანამედროვე საერთაშორისო სამართლებრივ ენაზე ეს ნიშნავს სუვერენიტეტის, ქვეყნის სუვერენიტეტის შეზღუდვას. ამდენად ეს იყო უმძიმესი ხელშეკრულება, რომელიც პრაქტიკულად ნებაყოფლობით, რომელსაც ხელი მოეწერა რა თქმა უნდა ნებაყოფლობით და პრაქტიკულად ერეკლე მეორემ საკუთარი ხელმოწერით შეზღუდა საკუთარი ქვეყნის სუვერენიტეტი. Ну, ეხლა დღევანდელი გადმოსახედიდან ეს პირდაპირ იკითხება როგორც ქვეყნის ღალატი. სწორედ ერთ-ერთი ასეთი სტერეოტიპის ჩამოყალიბება ერეკლეს მიმართ, რომ ის არის მოღალატე, რეგვენი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, სწორედ მოდის აი აქედან, რომ ხელშეკრულების გეორგიევსკის ტრაქტატის სწორედ ამ პუნქტიდან, რომელიც პრაქტიკულად ნიშნავდა საკუთარ სუვერენიტეტზე უარის თქმას. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, როგორც ბევრჯერ მითქვამ შემს სხვა გადაცემებში, ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ ყოველთვის ისტორიული კონტექსტი. ამ შემთხვევაში მეც მიჩნდება, რა თქმა უნდა, ლეგიტიმური კითხვა, რამდენად აუცილებელი იყო ასეთი კავკასიის პოლიტიკურ სცენაზე ასეთ დალაგებული ურთიერთობის პირობებში გეორგიევსკის ტრაქტატის გაფორმება. და კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ 1793 წელს. რატომ უსვამ ხაზს ამ წელს? იმიტომ რომ ამ დროისთვის მეტნაკლებად კარგი ურთიერთობა საგარეო პოლიტიკაში, ანუ ქართლ-კახეთის სამეფო საგარეო ფრონტზე. მაგრამ როგორც ჩანს, ერეკლე ფიქრობდა ცოტა უფრო ასე ვთქვათ შორს, ვიდრე დაუშვათ ჩვენ ამას ვხედავთ დღევანდელი გადმოსახედიდან. ის ფიქრობდა, რომ ასე მშვიდად ვერ იქნებიან და არ იქნებიან ოსმალეთი და ირანი და შესაბამისად იმისთვის, რომ
მოეხდინა საკუთარი, ასე ვთქვათ, ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის ამაღლება, მიიღო გარკვეული გარანტიები, რომ ქვეყნის დამოუკიდებლობას და სახელმწიფოებრიობას არ დაკარგავდა, ამიტომ წავიდა ამ ნაბიჯზე. მაგრამ ეხლა მოხდა სინამდვილეში რა? ერთია რა სურვილი ჰქონდა მას და მეორეა სინამდვილეში რა მოხდა. ესე იგი, გეორგიევსკის ტრაქტატის გაფორმების შემდეგ, ამ ტრაქტატის შესაბამისად, ორი ბატალიონი, რუსეთის არმიის ორი ბატალიონი იქნა გადმოსროლილი საქართველოში და მუდმივი დისლოკაციის ადგილი მათ გაიჩინეს ქართლკახეთში. და თავდასხმის შემთხვევაში ესეთ ჩანაწერი არსებობდა ხელშეკრულებაში, რომ ანუ იგულისხმებოდა ოსმალეთის ან ირანის მხრიდან თავდასხმის შემთხვევაში დამატებითი ძალების გამოგზავნის ვალდებულება ჰქონდა აღებული რუსეთს. მაგრამ მუდმივად ქვეყანაში ტოვებდა ორ ბატალიონზე. ახლა მოხდა ესეთი რაღაცა. ჩვენ ვიცით ისტორიიდან, რომ დავით აღმაშენებელი იყო პრაქტიკულად პირველი ქართველი მეფე, რომელმაც შექმნა რეგულარული არმია საქართველოში. ჩვენ ვიცით ახლა დავითი რა მასშტაბის მოღვაწე იყო ყველა მიმართულებით. როგორც პოლიტიკოსი, როგორც ეკონომისტი, როგორც კულტურული, ასე ვთქვათ, კულტურის მოღვაწე, როგორც სამხედრო მოღვაწე. მაგრამ მას მერე, ანუ იმ საქართველოს ერთიანი, გაერთიანებული სამეფოს დაშლის შემდეგ, მე-15 საუკუნეში, როდესაც მოხდა ეს ძალიან დიდი გლობალური გეოპოლიტიკური კატასტროფა, ჩვენი, ყოველ შემთხვევაში ჩვენთვის, ჩვენი რეგიონისთვის, მთლიანად კავკასიისთვის, მე ვიტყოდი. აი ასეთ ამის შემდეგ პრაქტიკულად ერეკლე მეორე არის პირველი ქართველი მონარქი, რომელმაც აღადგინა რეგულარული არმია. და აღადგინა როგორ? მან გააუქმა გარკვეული გადასახადები, გააუქმა გლეხებს გარკვეული გადასახადები და სამაგიერო დაავალდებულა, რომ თვეში ერთხელ ყოველ, ესე იგი, ყველა მამაკაც გლეხს თავისი ხარჯით მონაწილეობა უნდა მიეღო ჯარში, ანუ ჯარში უნდა წასულიყო თავისი ხარჯით ერთი თვის განმავლობაში, წელიწადში ერთი თვის განმავლობაში. აი ასეთი სისტემა შეიმუშავა და აი ეს ამან ძალიან კარგად იმუშავა და ამან ხელი შეუწყო რეგულარული არმიის ჩამოყალიბებას. რეგულარული არმიის შექმნის შემდეგ არის სწორედ ის, რომ ერეკლე აღწევს განსაკუთრებით დიდ წარმატებებს სამხედრო სფეროში, კერძოდ სამხედრო ოპერაციების, სამხედრო ლაშქრობების წარმოებაში და განსაკუთრებული, ასე ვთქვათ, ეფექტურობით ამარცხებს მოწინააღმდეგეებს. ეს ხდება სწორედ რეგულარული არმიის ჩამოყალიბების შემდეგ. ახლა რა მოხდა გეორგიევსკის ტრაქტატის გაფორმების შედეგად? ამ ტრაქტატის გაფორმების შედეგად ვალდებულება, რომ რუსული სამხედრო ნაწილები, რომლებიც მუდმივად დისლოცირდნენ ქართლკახეთის ტერიტორიაზე, მათი გამოკვების ვალდებულება აიღო ქართლკახეთის მხარემ. ეს ნიშნავდა იმას, რომ ქართლკახეთის სამეფო მიუხედავად ასეთი, ასე ვთქვათ, ერეკლეს სწორი პოლიტიკის, მოდი ასე დავარქვათ, სწორი კავკასიური პოლიტიკის წარმოების შედეგად მიღწეული წარმატებების მიუხედავად ქვეყანა არ იყო ეკონომიკურად ძლიერი იმ დონეზე, რომ მას თან შეენახა რეგულარული არმიაც და თან ასევე გამოეკვება უცხო ქვეყნის ჯარიც. და მოხდა რა? ერეკლე გახდა იძულებული, რომ გლეხებისთვის აღედგინა ის გადასახადები, რომლებიც რეგულარული არმიის შექმნის მომენტისთვის მან გააუქმა იმ მიზნით, რომ გამოეკვება რუსის ჯარი. და ამ შემთხვევაში, ნუ ერეკლე, ჩვენ ვიცით, რომ ეს არის ცნობილი იმით, რომ ეს არის დღევანდელი გაგებით სახალხო პოლიტიკური ლიდერი. ანუ ეს არის მეფე, რომელიც ალბათ თუ ყველაზე მეტად არა, ერთ-ერთი ყველაზე მეტად უყვარდა ქართველ ხალხს. და აქედან გამომდინარე,
ესე იგი მან ვერ გადააკისრა, ანუ ორმაგად ვერ დაბეგრა გლეხი, ანუ გლეხს ვერ დაავალა ერთი მხრივ რუსი ჯარის გამოკვება და მეორე მხრივ ჯარში წამოსვლა საკუთარი ხარჯით. და ის რომ მაგალითად ერთი თვის განმავლობაში თითეული გლეხი დაეფინანსებინა, თითეული გლეხის ჯარში რეგულარულ არმიაში ყოფნა, ამის საშუალება სამეფო ხაზინას არ ქონდა. ამიტომ მოხდა რა? მოხდა ძალიან ცუდი რამ, რომ იძულებული გახდა გამოეკვება რუსის ჯარი ქართველი გლეხის დაბეგვრით და სამაგიეროდ დაეშალა საკუთარი რეგულარული არმია. რეგულარული არმიის დაშლამ კი გამოიწვია თავდაცვის უნარიანობის დაცემა. ჩვენ ვიცით ეს ორი ბატალიონი რასაც ნიშნავდა. ეს რუსის ორი ბატალიონი არასდროს არ ყოფილა მოწოდების სიმაღლეზე, რომ ჩაენაცვლებინა მას დაუშვათ ქართული ჯარი, ქართკახეთის ლაშქარი ქვეყნის დაცვაში. შესაბამისად, ძირითადი თავარი დარტყმა მოდიოდა მაინც ერეკლეს ლაშქარს. როდესაც ერეკლე იძულებული გახდა, რომ მოეშალა რეგულარული არმია, უკვე მისი თავდაცვის უნარიანობა, ქვეყნის თავდაცვის უნარიანობა უკვე შერყეული იყო და შესაბამისად მოხდა რა? შესაბამისად საგარეო ფრონტზე მოხდა რა? გაძლიერდა ოსმალების წაქეზებით გაძლიერდა თავდასხმები ქართკახეთის ტერიტორიაზე. კერძოდ, ორი მხრიდან, აი ზუსტად იმ ორი მხრიდან, რაზეც თავიდან ქონდა საუბარი. სამხრეთის მხრიდან, სამცხის ათაბაგოს მხრიდან, სადაც სამცხის ათაბაგებს აქეზებდა ოსმალები, აქეზებდნენ ქართკახეთის წინააღმდეგ, ერეკლეს წინააღმდეგ, და ჩრდილო-აღმოსავლეთის მხრიდან ჭარბელაქანი ლეკების მხრიდან. ანუ 1794 წლიდან იწყება მასირებული შეტევა ქვეყანაზე. და ეს არის ძალიან ძიმე ვითარება. ამ ვითარებაში რეგულარული არმიის მოშლის პირობებში რუსების და ისევ სახელდახელოდ შეკრებილი ლაშქრის პირობებში ძალიან გაურთულდა სიტუაცია, მდგომარეობა ძალიან გაურთულდა ერეკლეს. და ერეკლე დაიწყო წერილების გაგზავნა გეორგიევსკის ტრაქტატის მუხლების შესრულებზე. ანუ რუსების მიერს ამ ტრაქტატით ნაკისრი ვალდებულებების შესრულების მოთხოვნით. მაგრამ რუსებმა ვალდებულებების შესრულებაზე უარი თქვეს. ისინი არც აპირებდნენ ხელშეკრულების ამ ხელშეკრულების ხელმოწერის მომენტიდან, ისინი არც აპირებდნენ ამ ხელშეკრულებით ნაგისრი ვალდებულებების სრულად დაცვას. არსებობს დოკუმენტური და ასე ვთქვათ, დოკუმენტურად დადასტურებული ინფორმაცია იმის შესახებ, რომ უკვე 1-2 წლის შემდეგ ხელშეკრულების დადებიდან, დაახლოებით 1-2 წლის შემდეგ, უკვე ეკატერინე მეორის კარზე უკვე თვლიდნენ, რომ ეს ხელშეკრულება ნაჩქარევად იყო დადებული. ამ ყველაფერს დაემატა ის ამბავიც, რომ 1787 წელს გამწვავდა ურთიერთობა ოსმალეთისა და რუსეთის იმპერიებს შორის და უკვე გარდაუვალი იყო ამ ორ გიგანტურ სახელმწიფოს შორის სამხედრო დაპირისპირება. და ასეთ ვითარებაში ნახეთ, როგორი ქცევა ეკატერინე მეორე. ეკატერინე მეორე იღებს გადაწყვეტილებას და გეორგიევსკის ხელშეკრულების უხეში დარღვევით და სრული უგულებელყოფით ამ ხელშეკრულების ნაგისრი ვალდებულებების გამოხავს მუდმივმოქმედი დისლოცირებული ჯარი ქართკახეთიდან. ანუ ქართკახეთს ფაქტიურად ტოვებს ტრის ოსმალეთის ხახაში. და ამ დროს რას აკეთებს? კიდე უფრო უარესი. ჯარი გამოხავს და პარალელურად ქართკახეთისა და იმერეთის მეფეებს მოუწოდებს ჩაერთონ ოსმალეთის წინააღმდეგ სამხედრო ოპერაციაში, ანუ ომში. ახლა ნახეთ თავხედობის რა დონესთან გვაქვს საქმე. როგორ იქცევიან ამ შემთხვევაში ქართველი მონარქები? არც ქართკახეთის და არც იმერეთის მეფე არ ერთვება ომში. რომ ჩართულიყვნენ, ისინი მართლაც იქნებოდნენ რეგვენები და ბრიყვები, როგორც
საზოგადოებაში დამკვიდრებული სტერეოტიპული აზრი არსებობს ამ კონკრეტულ შემთხვევაში ერეკლე მეორის მისამართით. მაგრამ ერეკლე ნამდვილად არ იყო ბრიყვი და მიამიტი, ის მან უარი განაცხადა ომში ჩართვაზე და პირიქით დაიწყო დამოუკიდებელი პოლიტიკური მოლაპარაკებების წარმოება ოსმალეთთან. ანუ თანამედროვე სამართლები ენაზე რომ თქვათ, რუსეთმა, რუსეთის იმპერიამ დაარღვია გეორგიევსკის ხელშეკრულება. ამ ხელშეკრულების დარღვევის ფაქტი დააფიქსირა მრავალჯერ წერილობით ერეკლე მეორემ, როდესაც ის წერილებს უგზავნიდა რუსეთის იმპერატორს, იმპერატრიცას ამ შემთხვევაში, და თხოვდა ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებების შესრულებას. როდესაც ერეკლემ დაინახა, რომ ხელშეკრულებებს არასრულებს რუსეთის მხარე, პირიქით რუსეთის მხარე წავიდა ხელშეკრულების ყველაზე დარღვევის ყველაზე უხეშ ფორმაზე, როდესაც გაიყვანა საერთოდ თავისი ჯარი ქვეყნიდან და უარი თქვა სამოკავშირეო ხელშეკრულების ამ ფარველობის ხელშეკრულების მთავარ პოსტულატზე, მთავარ ვალდებულებაზე, რომ დაეცვა გარეშე მტრისგან ქართლახეთის სამეფო, როგორც კი ეს გააკეთა, იმ წამიდანვე გეორგიევსკის ხელშეკრულება იურიდიულად სამართლებრივად ითვლებოდა გაუქმებულად. შესაბამისად, ვერანაირ პრეტენზიას ვერ წარადგენდა ერეკლეს მისამართით რუსული მხარე ჩვეულებრივ სამართლებრივ სიბრტყეში, რომ გადავიტანოთ ეს ურთიერთობა. იმდენად მართალია ერეკლე ამ შემთხვევაში და ყველა ნებისმიერ სხვა შემთხვევაშიც რუსებთან. და ერეკლემ დაიწყო დამოუკიდებელი მოლაპარაკებების წარმოება. რატო უსვამ ხას ამ გარემოებას, რომ ერეკლემ დამოუკიდებელი მოლაპარაკებების წარმოება დაიწყო ოსმალებთან? იმიტომ რომ როდესაც ერეკლემ ნახა, რომ რუსები ხელშეკრულებას უხეშად არღვევენ, როდესაც გაყავთ ჯარი თავიანთი ქვეყნიდან და დაუცველსდოვებენ მას, მაშინ რა თქმა უნდა მან დაიტოვა უფლება, რომ თავის მხრივ გასულიყო ამ ხელშეკრულებიდან. დიახ, მეგობრებო, ერეკლე მეორე გავიდა გეორგიევსკის ხელშეკრულებიდან და ეს ხელშეკრულება იურიდიულად სამართლებრივად იმ დროშიც და დღევანდელ დროშიც ითვლება გაუქმებულად რუსეთის უკანონო ქმედებების გამო. რა გააკეთა ერეკლემ ამის მერე? აღადგინა ურთიერთობა ოსმალებთან, აღადგინა ურთიერთობა ირანელებთან, აღადგინა ურთიერთობა კავკასიელ მუსლიმებთან. შემდეგად მოხდა რა? მოხდა ის, რომ კავკასიელმა მუსლიმებმა კლავინდებურად პარტნიორულ ურთიერთობაში შემოვიდნენ ერეკლესთან. ანუ ერეკლემ აღადგინა თავისი რეპუტაცია კავკასიაში, აღიდგინა თავისი რეპუტაცია კავკასიაში. ერეკლემ მოახერხა რეგულარული არმიის აღდგენა, როგორც კი რუსები გავიდნენ, ისევ დაუბრუნდა ძველებურ სისტემას. და შესაბამისად მისი, ანუ ქვეყნის თავდაცვის უნარიანობა ისევ გაძლიერდა. აი ეს ამ ყველაფერს, აი თითქოს ყველაფერი მიდის უკეთესობისკენ და ამ დროს ჩნდება სწორედ ეს ავადსახსენებელი ირანის და აღა მაჰმადის პრობლემა. აღა მაჰმადმა დაწყვიტა თავისი ძლიერების დასამტკიცებლად, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, აღა მაჰმადი პრაქტიკულად სამოქალაქო ომს აწარმოებდა ირანის შიგნით ძალაუფლების მოსაპოვებლად. როდესაც ის საბოლოოდ გაძლიერდა, საბოლოოდ ხელში აიღო ძალაუფლება, მას უნდა დაემტკიცებინა საგარეო, ასე ვთქვათ, არენაზეც თავისი უპირატესობა. და პირველ რიგში უნდა დაემტკიცებინა ეს ქართლ-კახეთის დამორჩილებით. იმიტომ რომ მოგეხსენებათ, ქართლ-კახეთი ითვლებოდა კავკასიის ცენტრალურ სახელმწიფოდ,
და თუ ქართკახეს დაემორჩილებდა, ეს ნიშნავდა მთლიანად კავკასიის დამორჩილებას და კავკასიის დამორჩილება ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე ამბიციური მიზანი როგორც ოსმალების, ასევე რა თქმა უნდა ირანელების და შემდგომ უკვე მოგვიანებით აგერ უკვე რუსების, ხო? ანუ კავკასია ეს იყო გარკვეული საჯილდაო ქვა და სწორედ ამ პროცესს შევეწირეთ ჩვენ და შეეწირა კონკრეტულად ერეკლე მეორე საგარეო ფრონტზე. ესე იგი, ვერ მოახერხა მან აღა მაჰმადის დარწმუნება იმაში, რომ არ იყო საჭირო მისი დაპყრობა. ანუ არ იყო საჭირო ქართკახეთის დაპყრობა. ეს ვერ მოახერხა, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, მას აღა მაჰმადს ჰქონდა ამბიცია დაეპყრო ქართკახეთი და მისი სახე მთელი კავკასია. ეს ერთი, მეორე მომენტი. 1791 წელს ოსმალებთან ომში გაიმარჯვა რუსეთმა. სიტუაციაში, როდესაც ერეკლე ხედავს აღა მაჰმადის აღზევებას ირანში, ამ სიტუაციაში გამარჯვებული რუსეთი უკვე არის ისევ გარკვეული იმედი მისთვის, რომ ოსმალეთზე გამარჯვებულმა რუსეთმა შეიძლება ხარი დაუჭიროს მას ირანთან ბრძოლაში, რომ რამენაირად შეაჩეროს ირანული აგრესია. და დაიწყო ისევ ურთიერთობის აღდგენა და კერძოდ 1793 წელს ისევ უკან პეტერბურგში აგზავნის გარსევან ჭავჭავაძეს, რომელიც პირველადი დარღვევების, ამ გეორგიევსკის ტრაქტატის დარღვევის გამო უკან ყავდა გამოწვეული 80-იან წლებში. ახლა 80-იან წლების მიწურულს. ახლა ხდება საპირისპირო რამ. კვლავ ხდება აღდგენა რუსებთან ურთიერთობის და მოლაპარაკებების წარმოება, რათა როგორმე რუსები აიძულოს, რომ დაიცვას ქართკახეთის სამეფო აღა მაჰმად ხანის ამბიციური აღა მაჰმად ხანის წინააღმდეგ ბრძოლაში. მაგრამ სამწუხაროდ აი აქ ხდება ის, რაც რუსებისგან ძალიან ჩვეულებრივი ამბავია, დღეს ჩვენ ეს ყველამ ვიცით, რომ რუსებმა საბოლოო გადამწყვეტ მომენტში უარი თქვეს საქართველოს, ანუ ამ შემთხვევაში ქართკახეთის დახმარებას. მაგრამ კითხვა ისმის ასე და ამის შედეგად დადგა 1700 ის საბედისწერო 1795 წელი ის კწანისის ბრძოლა თავის 300 არაგველებით, თავის ძალიან ბევრი დაღუპული დახოცილი პატრიოტით და სიკვდილს ძლივს გადარჩენილი მოხუცი 75 წლის ერეკლეთი. ეს ტრაგიკული ამბავი, რომელსაც მერე მოყვა მთელი თბილისის გადაწვა, აოხრება და რაც კი საუკეთესო უკეთებია და უშენებია ოდეს მერეკლეს ამ ყველაფრის გაცამტვერება, ეს ჩვენ ყველამ ვიცით, ეს საზარელი და ტრაგიკული ისტორია. მაგრამ აქ რა არის მთავარი? მთავარი არის ის კითხვა, რა უნდა გაეკეთებინა სხვა ამ მოცემულ სიტუაციაში ერეკლე მეორეს. მესმის მე პირადადაც ბევრჯერ დამისვამს ასე მწვავე საკითხი, რომ ერთხელ მოატყუეს, ორჯერ მოატყუეს, სამჯერ მოატყუეს, 10ჯერ მოატყუეს და მაინც რატომ ენდო რუსებს? აქ საკითხი სხვაგვარად დგას ჩემი აზრით. აქ არ არის დობაზე საუბარი, ეს იყო უბრალოდ მცდელობა საკუთარი ქვეყნის და ხალხის გადასარჩენად. აქ არ არის იმაზე საუბარი, რომ ერეკლეს ჯიუტად სჯეროდა რუსების. ეს ნარატივი თავად რუსების დამკვიდრებულია და სხვათა შორის ეს ნარატივი დამკვიდრებულია არაიმდენად იმპერიის რუსეთის ცარიზმი, ცარისტული რუსეთის არსებობის პერიოდში, რამდენადაც კომუნისტური რუსეთის არსებობის პერიოდში. სწორედ კომუნისტებმა დაიცვეს ერთგვარად რომანოვები, ანუ საქართველოსთან მიმართებაში. ანუ კომუნისტებმა დაამკვიდრეს ეს ნარატივი,
რომ საქართველოს, ანუ ამ შემთხვევაში ქართლკახეთზეა საუბარი, რომ ქართლკახეთის მეფე მერეკლე მეორემ იმის გამო გადაწყვიტა რუსებთან სამუდამოდ საკუთარი ქვეყნის ბედის დაკავშირება, რომ რუსები იყვნენ ჭეშმარიტი მართლმადიდებლური სარწმუნოების მიმდევრები და რომ რუსები იყვნენ ერთადერთი ნათელი, ასე ვთქვათ, წერტილი მუსლიმანური სამყაროთი გარემოცული საქართველოსთვის, ქართლკახეთისთვის. ეს ნარატივი, როგორც უკვე აღნიშნე, არის თავად რუსების მოგონილი. ასეთი მიდგომა ერეკლეს არ ქონია რუსების მიმართ. რა თქმა უნდა, იმის თქმა, იმის მტკიცება, რომ ახლა რუსების ქრისტიანობა ერეკლეს არ მოსწონდა და მისთვის მისაღები არ იყო, ამის თქმა სისულელეა, ხო? მაგრამ როდესაც ერეკლემ ნახა რუსების ჭეშმარიტი რაობა, მიხვდა, რომ ამ შემთხვევაში მათი ნდობაც არ შეიძლება, ისევე როგორც არ შეიძლება მაგალითად ირანელების და ოსმალების ნდობა. ამას მიხვდა ერეკლე. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ის რომ 1791 წლიდან დაახლოებით 1791 წლიდან ერეკლე კვლავ ანახლებს მოლაპარაკებებს რუსებთან და უბრუნდება ისევ რუსებთან მოლაპარაკების მაგიდას, არნიშნავს იმას, რომ ის ენდობა რუსებს, რომ ის აღფრთოვანებულია მათი მართლმადიდებლობით, რომ ის აღფრთოვანებულია იმით, რომ რუსეთი არის, ასე ვთქვათ, მესამე რომ. არამც და არამც, მეგობრებო. უბრალოდ ეს მოლაპარაკებები, დაბრუნება, ასე ვთქვათ, გეორგიევსკის ტრაქტატის ფარგლებში იყო მხოლოდ და მხოლოდ და იმისა, რომ როგორმე შეეჩერებინა რუსების მეშვეობით ირანელთა შემოტევა. ეს გავს ზუსტად სიტუაციას, როგორ სიტუაციაშიც იყვნენ აღმოჩნდნენ ეგრისელები მე-6 საუკუნეში. თქვენ მოგეხსენებათ, მაშინ იყო დაპირისპირება ეგრისისთვის ბიზანტიასა და ირანს შორის. მაშინ უკეთესი მდგომარეობა იყო, მიუხედავად იმისა, რომ ბიზანტიელებმა მაშინ სრულიად ვერაგულად, სრულიად არაადამიანურად მოკლეს დიდი ეგრისელი მეფე გუბაზი. ამის მიუხედავად, ხო? მაშინ პოლიტიკურმა სპექტრმა, ეგრისის პოლიტიკურმა ელიტამ მიიღო სწორი გადაწყვეტილება, მათ დაიბრუნეს, აღიდგინეს რეპუტაცია და იმიჯი იმით, რომ აიძულეს იმპერატორი იუსტინიანე სიკვდილით დაესაჯა გუბაზის მკვლელი ბიზანტიელი გენერლები და ამის შემდეგ ისინი დარჩნენ ბიზანტიურ პოზიციაზე, ანუ ეგრისი დარჩა ბიზანტიის მხარეს და დაამარცხეს ერთობლივად ირანი და როგორც იქნა 20 წლის თავზე დასრულდა ეს საზარელი ომი. აი, დაახლოებით ეგეთი სიტუაცია იყო. უბრალოდ ერეკლე აღმოჩნდა უფრო მძიმე, უფრო რთულ ვითარებაში და შესაბამისად უფრო ტრაგიკულ ვითარებაში. ეხლა ყველაზე მთავარი ერეკლეს როგორც პოლიტიკური ლიდერის ტრაგედიაში და მის მარცხში, როგორც პოლიტიკოსი პოლიტიკურ მარცხში, რა არის ამის ყველაზე მთავარი და ყველაზე ტრაგიკული მიზეზი ჩემი აზრით, ისევ და ისევ ვიმეორებ. მისი ოჯახი, კერძოდ მისი მეორე ცოლი დარეჯან დადიანი. დარეჯან დადიანი მოგეხსენებათ, ცდილობდა, რომ თავისი გერი, ანუ ერეკლეს პირველი ქორწინებიდან მისი ვაჟის გიორგი, შემდგომში გიორგი მე-12, უფლისწული გიორგი, ჩამოეშორებინა, ყველანაირად ცდილობდა, რომ ჩამოეშორებინა მამის მემკვიდრეობისგან. და ამან, აი ამ სიტუაციამ, შექმნა ქაოსი ერეკლეს ოჯახში. და ყველაზე დიდი, ასე ვთქვათ, დანაშაული, თუ შეიძლება ასე ითქვას, ერეკლესი მდგომარეობს სწორედ იმაში, რომ მან ვერ მოახერხა საკუთარი ოჯახის წევრების გაკონტროლება. მას გაექცა სადავეები ხელიდან და ვერ მოთოკა
დარეჯან დედოფლის საკუთარი მეუღლის ამბიციები. აი, ჩემი აზრით, ხო? ჩემი აზრით, ეს არის ყველაზე დიდი ტრაგედია ამ ადამიანის. ამან რა გამოიწვია? თქვენ მოგეხსენებათ, ერეკლეს მეორე ქორწინებია, ანუ დარეჯანი დედოფლისგან ყავდა ძალიან ბევრი შვილი. თუ არ ვცდები, მათი რაოდენობა მთლიანობაში პირველი ქორწინებიდან, თუ არ ვცდები, ორი შვილი ყავდა მხოლოდ და დანარჩენი 12 თუ 13 შვილი ყავდა მეორე ქორწინებიდან. თან უმრავლესობა ვაჟები. და მოხდა ის, რომ ყველა ვაჟისთვის, ყველა უფლისწულისთვის მოუხდა ცალკე ადგილმამულების გამოყოფა. და პრაქტიკულად ქართლ-კახეთის სამეფო დაინაწილეს ერეკლეს მრავალრიცხოვანმა შვილებმა ცალკეული ადგილმამულების სახით. და შემდეგ მოხდა ისეთი ტრაგიკული ფაქტი, რომ მაგალითად რამდენიმე მუარიცკი განაცხადა წანისის ომში მონაწილეობაზე, პირადადაც განაცხადა უარი და არც დაუშვათ სურსაცანოვაგით ან სხვა რაიმე სახის დახმარებით დაეხმარა მამას და შესაბამისად თავის საკუთარ ქვეყანას. აი ასეთი ვითარება შეიქმნა ერეკლეს ოჯახში. და სწორედ აი ამ ყველაფერმა საგარეო პოლიტიკურმა, ძალიან ძიმე პოლიტიკურმა ვითარება. იმან რომ ტრადიციულად ორი დიდი მოთამაშის ნაცვლად ერეკლეს წინააღმდეგ ჩართული იყო სამი დიდი მოთამაში ამჯერად. ოსმალეთის, ირანისა და რუსეთის სახით. ასევე იმ გარემოებამ, რომ საქართველო არ იყო ერთიანი და საქართველო დაშლილი იყო სხვადასხვა სამეფო სამთავროებად. და ასევე იმ გარემოებამ, რომ თავად ქართლ-კახეთში იყო მყიფე სიტუაცია, იქიდან გამომდინარე, რომ თვითონ ერეკლეს ოჯახში იყო მყიფე და ქაოსური სიტუაცია. ამ ყველაფრის ერთობლიობამ გამოიწვია ის კატასტროფა, რასაც ჰქვია 1801 წელი, როდესაც იმპერატორმა ალექსანდრე პირველმა დაასრულა ქართლ-კახეთის სამეფოს არსებობა, მოახდინა მისი ანექსია და სრული ინკორპორირება იმპერიის შემადგენლობაში. და ჩვენ შემდეგ ვიცით, რომ მოგვიანებით იგივე ბედი ეწია იმერეთის სამეფოს, რაზეც ცალკე გვექნება საუბარი, და იგივე ბედი ეწიათ საქართველოს დანარჩენ სამთავროებს, დამოუკიდებელ სამთავროებს. აი ასეა, ჩემო მეგობრებო, ერეკლეს ამბავი, მისი ტრაგიკული ბედი. და მე პირადად ძალიან მეწოდება ეს ადამიანი იმ ბედისთვის, იმ დასასრულისთვის, რა დასასრულიც მას ერგო. იმიტომ რომ ერეკლე იყო მართლაც უდიდესი პოტენციალის მქონე ადამიანი. ერეკლე იყო ადამიანი, რომელმაც პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ დავითის მასშტაბის რეფორმები გაატარა ქვეყანაში. მან შემოიღო რეგულარული არმია, აღადგინა, მან შემოიღო იარაღის წარმოება, მათ შორის მძიმე შეიარაღების წარმოება, როგორიც არის მაგალითად ზარბაზნების წარმოება, მან შემოიღო საპნის წარმოება და სხვადასხვა მსუბუქი მრეწველობის პროდუქტების წარმოება, ასევე მძიმე მრეწველობის პროდუქტების წარმოებაც, არსებობდა მთელი რიგი საბადოები, მადნის მწარმოებელი საბადოები, საიდანაც შემდეგ მოდიოდა ეს მადანი თბილისში, თელავში და იქ იწარმოებოდა სხვადასხვა ქარხნებში და ფაბრიკებში სხვადასხვა პროდუქცია. ეს იყო ადამიანი, რომელიც ასევე ძალიან დიდ ყურადღებას აქცევდა კულტურის განვითარებას და მისი დაარსებულია პირველი თეატრი, რომელიც გაანადგურა ყველაფერს სხვასთან ერთად აღა მაჰმადხანმა. და ეს არის ასევე ადამიანი, რომელიც ჩვენ არ გვიხსენებია მთელი გადაცემის განმავლობაში, მაგრამ რომელიც აქტიურ დიპლომატიურ ურთიერთობას და დიპლომატიურ ასე ვთქვათ მოლაპარაკებებს აწარმოებს დასავლეთ ევროპის სახელმწიფოებთან ამ ყველაფრის პარალელურად.
იმის პარალელურად რომ აქეთ აშოშმინებს ირანელებს, აქეთ აშოშმინებს ოსმალებს, აქეთ აშოშმინებს რუსებს, ამ ყველაფერთან ერთად ის დიპლომატიურ ასე ვთქვათ ცდილობს რომ გაჭრას დიპლომატიური არხები დასავლეთ ევროპის უძლიერეს სახელმწიფოებთან. და ამის ამ ყველაფრის შემდეგ ჩვენ თუ ისევ შეგვიძლია ვთქვათ რომ ერეკლე იყო ბრიყვი და მიამიტი და მას ჯერო და რუსების ერთმორწმუნეობის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ჩვენ არანაირად არ ვიქნებით მართლებიც და არანაირად ვერ დავამტკიცებთ იმას რომ ჩვენ ვართ საღაზრზე. ჩვენი აზრი ელემენტარულად აცდენილი იქნება ყოველგვარ გონივრულობას. ამიტომ მეგობრებო, ჩვენ უნდა შევხედოთ ჩვენს პოლიტიკურ ლიდერებს, ჩვენს მეფეებს, არა დაუშვათ ესეთი უპირობო კრიტიკის ასე ვთქვათ კუთხით და არც რაღაც უპირობო გაღმერთების კუთხით, არამედ რეალური ობიექტური კუთხით, რომ გავაშუქოთ ობიექტურად და ვნახოთ ობიექტურად მათი მოქმედება, მათი საქციელი, მათი მოღვაწეობა და ამ მოღვაწეობის შედეგი. და აქვე არ შემიძლია დავამატო, არ შემიძლია არ დავამატო კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ნიუანსი. როგორც თურქულ არქივებში დაცული დოკუმენტაციით ირკვევა, 1792 წელს ერეკლე გეორგიევსკის ტრაქტატის მსგავსი სამოკავშირეო ხელშეკრულება დადო ოსმალებთანაც. ну ზუსტად იდენტური არა, მაგრამ მიმსგავსებული არსი ამ ხელშეკრულების იყო იგივე იმ გაგებით, რომ ოსმალებს უნდა დაეცვათ საქართველო ირანისგან მომდინარე საფრთხისგან, ანუ ირანის აგრესიისგან. სამწუხაროდ არც ერთი ხელშეკრულება, როგორც რუსებთან, ისე თურქებთან, ოსმალებთან გაფორმებული ხელშეკრულება ოსმალებისა და რუსების მიერ არ იქნა შესრულებული. ეს არის გასაგებია, რომ ეს არის ის ტრაგიზმი და ის უბედურება, რაც ესე იგი რაც აღმოჩნდა ზოგადად მთლიანად ჩვენი ქართული სახელმწიფოს ხვედრი. მაგრამ ამ ხელშეკრულების, ოსმალებთან გაფორმებული ხელშეკრულების არსებობა კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ ერეკლესთვის რუსები არ იყო ერთადერთი უალტერნატივო ძალა და ერთადერთი უალტერნატივო გამოსავალი. ის ეძებდა ყველა შესაძლებლობას, ყველა შესაძლო ვარიანტს იმისთვის, რომ ჩიხური სიტუაციიდან გამოეყვანა ქვეყანა. ეხლა თქვენ საკუთარ თავს დაუსვით კითხვა, სხვა რა უნდა გაეკეთებინა ამ კაცს თავისი სახელმწიფოს გადასარჩენად. მე ვახსენე ევროპელებთან ურთიერთობა, მათთან მიმოწერა, დიპლომატიური კავშირები. ევროპა იყო ამ შემთხვევაში თამაშგარე მდგომარეობაში, იმიტომ რომ სამი გიგანტური სახელმწიფოს შუა იყო მოქცეული საქართველო, ქართლ-კახეთი და მთლიანად საქართველო, მთლიანად კავკასია. და ასეთ შემთხვევაში იმ პოლიტიკური კონიუნქტურის, იმ პოლიტიკური კონტექსტის გათვალისწინებით, იმ პოლიტიკური სინამდვილის გათვალისწინებით, რაც იმ პერიოდში რეგიონში სუფევდა, ხო, შეუძლებელია უბრალოდ ადამიანმა იფიქრო, რომ აი იცი რა, ევროპამ გაწირა ერეკლე და ასე შემდეგ. ეს საერთოდ აბსურდია, იმიტომ რომ ამ დროს, ამ პერიოდში, ამ ეპოქაში ძალიან დიდი სურვილიც რომ ქონოდათ ევროპულ სახელმწიფოებს, უბრალოდ ვერ შემოვიდოდნენ ფიზიკურად რეგიონში. იმდენად დიდი, სამი დიდი ასე ვთქვათ ავტოკრატიული ძალა იყო, ძალა იყო ფოკუსირებული ჩვენს რეგიონს. ასე რომ საუბრები იმაზე, რომ თითქოს ერეკლე იყო სწორხაზოვანი, მიამიტი, რუსებზე სამუდამოდ ესე იგი ბედმინდობილი ადამიანი და ის რომ ის რუსებს თვლიდა უალტერნატივო ძალად, რომ
ესე იგი, რადგანაც რუსები მართმაიდებლები იყვნენ, ამის გამო სხვა გამოსავალს და სხვა მოკავშირეს ის არეძებდა. ეს არის ტყუილი და ჩემი აზრით დღევანდელ გადაცემაში ჩვენ ეს ასე თუ ისე დავადასტურეთ. ეს იყო სულ დღეისათვის, რაც მინდოდა თქვენთვის მეთქვა. კარგად ძანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე, მომავალ საუბრამდე საქართველოზე. მადლობთ.